Gazetma Alion Madarse biden 82 წელი გამოფენით აღნიშნა დემოკრატიული ჩართულობის ცენტრში გაზეთის საარქივო მასალა და ისტორიული ფოტოები იყო გამოფენილი. Alionis პირველი ნომრები, საიუბილეო გამოცემები და ფოტოები, რომელსაც გასული საუკუნის ოზურგეთი აღიბეჭდა. Დღეს ოზურგეთელები კედლებზე გაცოცხლებულ ისტორიულ მომენტებს იხსენებდნენ. Gazeti რომელმაც ეპოქა შექმნა, gazeti რომელიც ადამიანებს აერთიანებდა. Alionis ერთ-ერთი მხცოვანი თანამშრომელი, ეთერ ქადეიშვილი წარსულს დღეს ასიაფასებს. Თუ წარსულს პისტოლეტს ვესვრით, მომავალი ზარბაზნი დაგვემუქრება. Და ჩვენი წარსული, ოზურგეთის წარსული არის ალიონი, ადრე რომ ლენინის დროშა ერქვა. Ეს იყო გაზეთი, რომელიც ადამიანებს კი არ აშორებდა, აერთიანებდა. Ეს იყო გაზეთის სიყვარული, ურთიერთობა, შეხვედრა. Გამოფენაზე მოსული საზოგადოების სრული უმრავლესობა თვლის, რომ ალიონის წინაშე საზოგადოებას მართლაც ბევრი მართებს. Შთამბეჭდავია ეს ნამდვილად, იმიტომ რომ ალიონს თავის კოლექციაში იმდენად ეპოქები აქვს ასახული, რაც ჩვენმა რაიონმა გამოიარა გაზეთის დაარსებიდან დღემდე. Ძალიან ფართო მასალა, ძალიან შთამბეჭდავი მასალა და ძალიან ლამაზე. Იმდენი ფაქტი გაგვახსენდა ყველა ჩვენთაგანს და უზიარებდი შთამბეჭდილებებს, რომ ეს ჩვენ ყველა ერთად გამოვიარეთ და მედიის როლი და ნამდვილად კონკრეტულად ამ შემთხვევაში ბატონ ნუგზარის დამსახურება ალბათ რომ ესე თავის მხრებზე დაიღო და მთელმა კოლექტივმა. გაზეთის დღევანდელი რედაქტორი ნუგზარ ასათიანი თვლის, რომ ალიონ საზოგადოებებისთვის სათქმელი კიდევ ბევრი აქვს. გვაქვს წარმოდგენილი მეოცე საუკუნის დასაწყისში გურიაში გამოდიოდა ასეთი გაზეთი, გურიის ერობის ორგანო იყო გურიის ხმა, მისი ქსეროასლები გვაქვს წარმოდგენილი, სხვა პერიოდული გამოცემები, რომელთანაც გაზეთი ალიონი იყო დაკავშირებული. Da დღეს გადავწყვიტეთ რომ მოგვეწვია ოზურგეთის საზოგადოება, როგორც სახელმწიფო ისე არასამთავრობო სექტორის ჟურნალისტები, სამოქალაქო საზოგადოების წარმომადგენლები და ვესაუბრობ ჩვენ შესახებ, რა როგორ მოვედით, რას ვაპირებ, რა გეგმები გვაქვს. 1000-ე საიუბილეო ნომრის გამოცემა გაზეთმა ალიონმა გასული წლის ბოლოს თბილისში ეროვნულ ბიბლიოთეკაში აღნიშნა.